თამაშს ჰქვია მარტივად კინოობანა. უსიტყვოდ, უხმოდ უნდა ავუხსნათ ერთმანეთს ჩვენს მეწყვილეებს ფილმის ან სათაური ან რა ფილმია. ნუ უნდა გამოიცნოს, უნდა გამოიცნოს. მაგაში მაგარი ვარ, მაგრამ ნახოთ. აბა ვნახოთ ეხა ვნახოთ. ჩვენ ვართ მე და ნიკო ვართ სუსტები ხო. ტრადიციულად მე და ნიკო ვართ გუნდში, შენ და ილო ხართ გუნდში და ერთმანეთს შევეჯიბრებით. მოდი სტუმრებს პატივი ვცეთ და პირველი ჩვენ ავუხსნათ ერთმანეთს. მოვუგოთ ჩიპ ი დეილს? კი, ესე რა მე არ გიხსნათ შენ. აიწყე ამის ხსენია. შენ როგორც დიდი არტისტი. როგორც დიდი უდიდეს. უდიდეს. არ მესმის. ესე იგი თქვენ არ იცნობთ, მე ვიცნობ. მე უნდა გამოვიცნო. აჰა, გავიგე. ეხლა სხვა მაც უნდა გაიგოს, აბა თუ იზავ ეგრე. აბა. აუ, რა მარტივია. არ იცვლება. აბე და თუ რაღაცით მიდის, ხო? ქალბატონი ნა ნი ნა ნი ნა. ჰე ჰე! რიგი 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 რიგი. რიგი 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 რიგი. მოდელი ლა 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 ჰე ჰე. რა რა რი რა და რი რა. მე მგონი ეს არ გამოვიცანი, ხო? დაქოქვით მაინც დაგეწყოთ ცოტა გაგერთულებინა. რაღაც გაგეკოქვა. ილო, მიდი აბა, აბა ვნახოთ შენ ვინ შენ. რატო დავმალო? არა, არა, უბრალოდ დავდოთ უკან, უკან დავდოთ. უკან ჩვენ მაინც არ გვეთვლება ეს ამბავი. ცოტა გავართულოთ თორე ესე არ. ჯერ არა, ჯერ არა ესე. აუ, ეგრევე ეგ არის. ხო, ეს ყველაფერს ასე. საშინელი კაცი. ვიცი, ვიცი, ბრავო. წოლე, წოლე. ბრავო. ძალიან მაგარია, ხო ყველა ვიცის Godfather. Yes! მაფიოზობანა დაიფარა. ეხლა მე ვარ. აჰა, გადავედი ილოსთან. მოდი. იაპ. გენაცვალე. მაგრამ მაინტერესებს. აბა? რა იყო? ქართულია? აჰა. ჯარი მოყვება ხო? ძალიან ბევრი ფილმი კი ვიცი. ხოცა ყველა. განა! რო ამოზდის. არ მაქვს ეგ ფილმი. არ ვიცი. მამაცი გული ხო? რა იყო მამაცი გული? ამით რა რა ჟესტი გააკეთე ეგრევე გამოხსნა. ეხლა ნანუკა ხსნის. ნანუკა. აი მოდი ილომ არ დაინახოს, ილო გაიხედე იქით. გადმოდი ვანიკოსკენ. აქეთ მოდი შენ. მოდი აქ, აი აქ. აუ. აბა აი აქ დაიკავე შენი ადგილი. აუ, რა რთულია. არა უშავს, ამის მოვიფიქრე. სიტყვა არ შემიძლია, ხო? არა. და ნახე. და მერე აა. და აქაური, მაგრამ ცოტა რთულია, მაპატიე. არა უშავს. ორნი არიან თუ ერთი? აა, ერთია? აა, ხო, კი. არა, რა ახლოს ხარ და ჩამოთვალე ეგენი. ეს მაგ ჟანრში არის. მიდი ცხენით. ეხარება და გოგინა. მიდი ცხენით. ხო, აი ზუსტად ეგ არის, ეგ არის. ხო? აი, კაი, ერთი სცენა ესეთი. კი ბატონო. ასე რომ ხო, ეგ ეს არის. ჩვენ გამოვიცანით, უბრალოდ შენს და გუნდში ისიც არა. არის რა, რაღაც ტენ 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 ესენიც სროლებიც არის. არის და მაცხვიტი არ არის. კიდე გააგრძელე ახლოს ხარ. მაცხვიტია, ხარება და გოგია არ არის, თუთაშხია არ არის. მიდი ახლოს. მიხვალ რომელიმეს. მე ჩამოთვალ. მაშია ჩუქი. რატო არ რატო როგორ გამოიცანი? ყოჩა, ყოჩა. მაშია ანუ შენ როგორ გააკეთებდი მაგას? არ ვიცი, ალბათ წვერი და თავს ხალის დემონსტრირება. რომელიც არ აქვს. ბაჩუკი შეხება. ერთი ქულა გაქვს, მაინც მოიპოვე. არ ვიცი, მეც აი, მაინც მე აი სანამ მგონი მე მოვითელებ ვანიკო. ხო. გიხსნი მე მგონი. ოპა. ნახე, გამოცნობისთვის როგორი მაქვს პოზა. რა არის ეს ულვაშებიანის მეტი ფილმი ვერ ნახე ეს კაცი სულ. ჰოპ. ეს რა არის? ქოჩორია? აა აა, გეხვეწები რა. ეგ ეს ფარც მენა ვიძით არტისტა იშტოიანა ვიცი. მიმინო. ხო, მიმინო, მიმინო. ხუთი ხო, ჯანავიძიტ. კაი, ეხლა ხო იყო. აქეთ მომზადი ნიკო და ილომ აი მე გავიხედე, თორე ილო ისე იყო. ისე აი. ნახე ჩემი რა. აჰა, всё. აჰა, მომეცი ეგ. კამერასაც ნუ ჩამოვეფიქრე, აი, კაი მოდი აქ. ერთ წამი, ეხლა მაინც აუ ძალიან მეშინია. არა, არა, უნდა ესეც ეს დადვილია. აჰა. მაგრამ ამავე დროს ძალიან რთული. აა მჰმ. ასე არა. აუ, თქვენ უკვე აი და მაინც ეგ მე დავინახე პროსტო. აა, ის რა ქვია? ვინ თამაშობს? ოღონდ წინ კიდე ნუ მომისმინე? ხო, კი, ვიცი, ნუ გეშინია. მაკულატურა. მე ტრავოლტა გამიხესხი. აი ხო, ტრავოლტა. ჯონი დავინახე. მაგრამ სახეზე ცოტა მაგრამ ვერც რეჟისორი არა, სახეზე ცოტა დე ნიროს გავდი. ეს როგორ ის აკეთებდა? მარლონ ბრანდოს სახით აკეთებდა აი დე ნიროს, დე დე ნიროს სახით ტარანტინო. პერსონაჟები არია, პერსონაჟები. ხო, რა მაგარია. ჩვენ დავრჩით. ვანიკო? მოვტრიალდე? არც კი გაბედო. რა არის? აა. მომენგრა კისერი. თან როგორ დგას ვანიკო რა. გამომიხედო. ლექსი უნდა წაიკითხოს. რამხელა სათაური იყო ამის, აუ რა საგონებელში ჩავარ. ძალიან კარგია ეგ, ნუ გეშინია. აა ო ო პატარა აა მოიცა. მე მინდა. პირდაპირ დიდი გამეკეთებინა ჯობდა. აა აა ნელა ის არ გამოჩნდეს. აა კინგ-კონგი. პატარა მაიმუნს ვაკეთებდი თავიდან, ბავშვობიდან დავიწყე. ხარ სადმე შენობაზე და ეგ იქნება. ო დიდი მერე. კაი, ვიწყებთ. მთელი ფილმი უნდა მოგეყოლა. მთელი ფილმი უნდა მოგეყოლა და. არ ნახო მეც მაინტერესებს რა. აი რა ბედი არ გინდა? ვაი, ვაიმე რა. მოვტრიალდე? აუ არ უყურებ. რანაირად უნდა ავხსნა? არ ვიცი. ოღონდ აქედაც გოგოს დაჭერა. გავაკეთო. ძალიან ძნელია. ახ, ილო. აა, მოვიხედო? ნახე? ხო მივხვდი? არა, თუ არ მივხვდი. არა. არა, ეგეც დაიმახსოვრე. ანუ ნახე, ილო, ნახე, ნუ გეშინია? ხო? ეს. არა. ქალი. არა. აჰა. არც კაცი, არც ქალი. აჰა, აჰა, ზუსტად უხსნეს. მოჩვენება არა. თქვა, მოჩვენება არ არისო? ხო, ეგრეა. მოჩვენება არა, ეგ არის. ცოტა შემეშინდა. აღარ ხო ისე იღებ ვერ გამო. ფეხი ჯობია ხონდეს არის. რაღაც ცეკვას აკეთებდი ხო, მაგრამ რა მეკ ანუ მეთქი კაციც არ არის ქალიც და ჩვენიერი.